თქვენ დღეიდან საქართველოში როგორც იცით პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი შემსუბუქდება, გაიხსნება მუზეუმები და ბიბლიოთეკები, შესაბამისი პროტოკოლის დაცვით განახდება კონფერენციები და ტრენინგები და რაც ყველაზე მთავარია, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ბავშვები სწორედ დღეიდან დაბრუნდებიან. რა განწყობა აქვთ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ბაღში დაბრუნებულ ბავშვებს, ასევე მათ მშობლებს და რა წესები მოქმედებს უსაფრთხოების დასაცავად. ყველა დეტალს ახლა გავიგებთ პირდაპირ ეთერში თამარ კობახიძისგან, რომელიც ერთ-ერთი საბავშვო ბაღის მდებარე ტერიტორიიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. თამარ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ნინო, გაზაფხულის პირველ დღეს მართლა ძალიან კარგი ამბით ვიწყებთ. 4 თვიანი პაუზის შემდეგ მოზარდებისთვის ბაგაბაღების კარი ისევ თავიდან იხსნება. ალბათ ბევრი ბავშვისთვის რეგულაციებთან ერთად ცხოვრება განსაკუთრებით რთული იყო, თუმცა ორმაგად რთული იყო ბაგაბაღების ასაკის მოზარდებისთვის სახლში ყოფნა, რადგან ისინი სრულად მოწყდნენ ამ გარემოს. ჩვენ 101 ბაღში ვიმყოფებით, ეს არის ახალი ბაღი, რომელიც დღეს პირველად იხსნება. აქ მოსვლა ბავშვებმა მშობლებთან ერთად დილით ადრიანად დაიწყეს, თუმცა მთავარი არის ის, რომ მშობელს არ შეუძლია შევიდეს შიდა ტერიტორიაზე და აქ უწევს ბავშვის დატოვება, შემდეგ გამოდის ექთანი და შეყავს უკვე პატარა შენობაში. აქ არიან მამები, დედები, რომლებიც არ ტოვებენ ტერიტორიას იქამდე, სანამ ბავშვი არ შევა შენობაში და ნერვიულობენ, ხო? ნუციკოა პირველი, ნუციკო, შენ მითხარი, გაგიხარდა ბაღში მოსვლა, სახში დაიღალე? არ დაიღ, სახში გინდა თუ ბაღში გინდა? ბაღში ალბათ, ხო? მამიკო მოიყვანა, ნუციკო, თქვენ კიდე მეორედ გიწევთ, აი პანდემიის გამო ისე ბავშვი მოიყვანოთ საბავშვო ბაღში. როგორ იყო სამზადისი თავისუფალ დროს, როგორ ატარებდით, როგორ ეცადეთ, რომ შეგევსოთ ბაღის დანაკლისი? რა თქმა უნდა, ძნელია პირველ რიგში ბავშვებისთვის ამდენი ხანი სახლში ჯდომა, მოხარულები ვართ, რომ გაიხსნა ბაგაბაღები ჩვენ რაიონში აშენდა არაჩვეულებრივი ლამაზი ბაღი და გახარებული ვართ როგორც მშობლები, ისევე ბავშვები და უსურვებ ყველას წარმატებას. ძალიან კარგი. ასევე საინტერესოა ის, თქვენ აქამდეც დაგყავდათ ბავშვი ბაღში, ეს არაა პირველი დღე, ხო? აი მთელი ეს 4 თვე თქვენ როგორც მშობელმა რას ფიქრობთ, რა დააკლდათ თავარი ბავშვებს ბაღის გარეშე? მოგესალმებით. პირველ რიგში ალბათ ურთიერთობები. ჩემთვის ძალიან უყვარს ბაღი და ბავშვები რა ძალიან და აი ერთი სული გქონდა და არა მარტო ელენეს მეც ისე ძალიან მიხარო და ეხა მართლა ბედნიერი ვარ აქ რო დგავარ და რა წარმატებებს გისურვებთ და იმედია რომ მეორედ არ განმეორდება ასეთ სიტუაციები. იმედი დავიტოვოთ და ბოლოს აი თქვენგანაც საინტერესოა ეს არის ასაკი როცა რთულია მოზარდს აუხსნა კონკრეტული რეგულაციის დაცვა. ხო თქვენ აი რაღაც პატარა რჩევით თუნდაც ხელების ხშირი დაბანით აი რა რჩევა მიეცით თქვენ პატარას იმისთვის რომ ვირუსისგან იყოს დაცული? კი, მივეცი რჩევა ნამდვილად, ვუთხარი რომ ანუ ინდივიდუალურად გამოიყენოს, თუნდაც წყალი, ხელები აუცილებლად დაიბანოს და რა ძალიან მოხარული ვიქნები თუ დამიჯერებს კიდე ელენიკო და რა ვიცი, დავარიგე რა რომ თქვა სისუფთავე დაიცვას ასე თუ ისე რა. წარმატებებს უსურვებ პატარებს, როგორც ხედავთ ამინდი გაზაფხულის პირველ დღეს არ შეესაბამება, მაგრამ მაინც თუ დავაკვირდებით, ასაკის მიუხედავად მოზარდებს ნამდვილად ეტყობათ, რომ უხარიათ ბაღში დაბრუნება, უხარიათ სახლის კედლებიდან გამოსვლა და ასევე მათთვის მნიშვნელოვანი ალბათ მოზარდებთან ერთად ყოფნა. აუცილებელი როგორც კი შევათ, უნდა ჩავიცვათ სპეციალური ხალათი ამის გარეშე. ფიზიკურად ვერ შევალთ, რადგან რეგულაციების დაცვით ხალათი ჩავიცვათ მეტი უსაფრთხოებისთვის. კი ბატონო. უფრო კონკრეტულად რა რეგულაციების დაცვა მოუწევთ მოზარდებს ბაგაბაღში, ამას გვეტყვის ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი კახაბერ გვანცელაძე გვერდდება. დილამშვიდობისა და ბატონ კახაბერ, მადლობა რომ იმედის დილის ეთერით უნდა გავაცნოთ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია მშობლებს, ხო? თქვენ უკვე პანდემიის გამო მეორედ გიწევთ გახსნათ ბაღის კარი და მიიღოთ პატარები. როგორი იყო სამზადისი, მეტი უსაფრთხოება რო იყოს დაცული აი ამ პანდემიის პირობებში? პირველ რიგში მინდა მიულოცო ყველა აღსაზრდელს, ჩვენ თანამშრომლებს სასწავლო საამზადო პროცესის განახლება და მინდა უსურვო ჯანმრთელობა. დღეს გაიხსნა თბილისში ბაღები და საქართველოში. შესაბამისად იმ რეგულაციებით, რომელიც უკვე შემოდგომით იქნა მიღებული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ
უნდა ითქვას, რომ ეს რეგულაციები დაწესდა პრევენციის გამო თავისთავად. იგივე შეზღუდული არის მშობლების შემოსვლა ბაღებში და მხოლოდ იმ პირობით შემოვედით, რომ ყოფილიყავით შეფუთულები. თან ეკიპირებული ხართ და აქედან გამომდინარე ეს ნებართვა გავეცით. შეიძლება ითქვას, რომ მთელი რიგი ინფრასტრუქტურის შეცვლა მოგვიწია იმისათვის, რომ ეს პრევენცია განგვეხორციელებინა. ასევე შეძენილი იქნა სხვადასხვა სპეციალური ინვენტარი, მაგალითად ინდივიდუალური ჩანთები, სხვადასხვა სათამაშოები, რომელიც მალე რეცხვადი არის, ადვილად რეცხვადი არის. ასევე კვებითი რეგულაცია შეიცვალა, იგივე ჭურჭლის რეცვა შეიცვალა, შემოვიდა ერთჯერადი ჭიქები და ესე შემდეგ, რომელიც დიდი სამუშაო გაატარეთ იმისთვის, რომ ბავშვები იყვნენ უსაფრთხოდ. ბატონ კახა, თქვათ დაფიქსირდა რომელიმე ბაღში, ან აღზრდელს დაუფიქსირდა ამ ბავშვს კორონავირუსი. რა ხდება მაშინ? იხურება თუ არა ბაღი? როგორც იცით, მიმდინარეობს ინტენსიური ტესტირება და ყველა თანამშრომელი დაიტესტება. ეს ტესტირება დაიწყო უკვე 4 დღეა და აქედან გამომდინარე რამოდენიმე ბაღში არის ინფიცირებულები. 8 ესეთი ბაღი არის, რომელიც არ გაიხსნა. ანუ ერთი შემთხვევის პირობებშიც კი ბაღი არ იხსნება თუ დაფიქსირდა ინფიცირება. და აი ბოლოს ინდივიდუალური ჩანთები ახსენეთ და აი ამით რომ დავამსრულოთ, რას გულისხმობს ეს, რომ ბავშვს ექნება საკუთარი მოხმარების ნივთების სათამაშოები? ბავშვს ექნება საკუთარი ნივთები, რომელიც არის განთავსებული მის ინდივიდუალურ ჩანთაში. ამ ჩანთაზე დაკრული არის მისი ფოტოსურათი და ამ ფოტოსურათის საშუალებით ბავშვი ხვდება, რომ მისი ინდივიდუალური ნივთები არის განთავსებული და ასევე ჯგუფში 4 კუთხიდან გამომდინარე არის დაყოფილი 4 ჯგუფად ბავშვები. აქედან გამომდინარე ჩვენ მეტნაკლებად ვიცავთ დისტანციასაც. დიდი მადლობა ბატონ კახაბერ, გისურვებთ, რომ აღარ მოგიწიოთ პანდემიის გამო სწავლის შეწყვეტა. მე ვთხოვ პროდიუსერს თუ გვაქვს დრო, მინდა ერთი შეგახედოთ რა ხდება. ეს არის პირველი ჯგუფის 2-3 წლიანები. რა თქმა უნდა, პატარებისთვის მაინც ემოციურია დატოვა სახლის კარი და მოხვიდე ბაგა ბაღში. თუმცა როგორც ჩართვის დასაწყისში მოისმინეთ, პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების დიდი ნაწილი დღეიდან იხსნება, მათ შორის 4 თვიანი პაუზის შემდეგ ბაგა ბაღების კარი კიდევ ერთხელ გაიღო თავიდან და იმედი დავიტოვოთ, რომ აღარ მოგვიწევს შეწყდეს სწავლა და ბავშვები ისევ დაბრუნდეს სახლში. დიდი მადლობა ჩვენ შეკითხვებს ბატონი კახაბერ გვანცალაძე ბაგა ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი პასუხობდა, მე დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა ბავშვებს უსურვებ წარმატებას. დიდი მადლობა. თამკო ბახიძე გვერდთვებოდა ბაგა ბაღიდან. მოკლედ ბავშვებს უხარიათ რა თქმა უნდა ბაღში დაბრუნება და მშობლებსაც უხარიათ რა თქმა უნდა. იმედია რომ არ დაფიქსირდება კორონავირუსი და ეს პროცესიც რაღაცა მშვიდად ჩაება. რა თქმა უნდა და ნორმალურ კალაპოტში ჩავჯდებით და დაუბრუნდებით ცხოვრების ჩვეულ რიტმს. უნივერსიტეტში წავა სტუდენტი, სკოლაში წავა მოსწავლე, საბავშვო ბაღში წავა პატარა, მუზეუმში შევალთ და ვიმოგზაურებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.